დაუშვა ადამიანს რამე ნივთზე, ან ჩერეზ ნივთებით, ან რამე საკუთრებაზე, ან ჩერეზ საკუთრებებით, ან შენაძენზე, ან ჩერეზ შენაძენებით, ან სურათით, ან ჩერეზ სურათით რამე პრივასკები, პრისოსკები, პატკატკები რომ არ ქონდეს ადამიანმა, ყოველ შემთხვევაში უნდა თქვას, რომ დაუშვათ თუ ხედავს, ჩაატაროს გამოკვლევა, თუ ვერ ხედავს, წრე-წეგლაზე არ აქვს, რა ქვია, თქვას, აი ამ სურათზე პრივასკა ხო არა მაქვს, ამ ნივთზე პრივასკა ხო არა მაქვს, ჩერეზ ამ ნივთით ნეგატივი ხო არ არის, ჩერეზ ამ რა ქვია, ნივთით, საკუთრებით, სურათით, რა ტელეფონით ან ნოუთბუქით ან სკამით ან ჩასაწმენით ნეგატიური რაღაცა ხომ არ არის? თუ ასეთი არის, ყველაფერი ბრუნეცა, ატკუნ ჩაეცა, ჟი გაეცა. ადამიანს რამე ნივთზე, ან ჩერეზ ნივთებით, ან რამე საკუთრებაზე, ან ჩერეზ საკუთრებებით, ან შენაძენზე, ან ჩერეზ შენაძენებით, ან სურათით, ან ჩერეზ სურათით რამე პრივასკები, პრისოსკები, პატკატკები რომ არ ქონდეს ადამიანმა, ყოველ შემთხვევაში უნდა თქვას, რომ დაუშვათ თუ ხედავს, ჩაატაროს გამოკვლევა, თუ ვერ ხედავს, წრე-წეგლაზე არ აქვს, რა ქვია, თქვას, აი ამ სურათზე პრივასკა ხო არა მაქვს, ამ ნივთზე პრივასკა ხო არა მაქვს, ჩერეზ ამ ნივთით ნეგატივი ხო არ არის, ჩერეზ ამ რა ქვია, ნივთით, საკუთრებით, სურათით, რა ტელეფონით ან ნოუთბუქით ან სკამით ან ჩასაწმენით ნეგატიური რაღაცა ხომ არ არის? თუ ასეთი არის, ყველაფერი ბრუნეცა, ატკუნ ჩაეცა, ჟი გაეცა. არ მინდა ეხლა მე რომ ჩემი ანგელოზები, არხანგელები, ქერუბიმები, სერაფიმები, ჩემი სული, ჩემი ვიშიაია დაჩაგრონ მაგალითად ამ მასულებმა და ამა იმეებმა, ხო, არ მინდა ეგრეგერიანმა სისტემებმა დაჩაგრონ დაუშვათ ჩემი რა ქვია, ანგელოზი ან ჩემი კურატორი ან ჩემი ნასტავნიკი ან ჩემი ხრანიწელი, ხო, ასე ვთქვათ, ხო? და მე მინდა რომ ეხლა ადრე ყველა სული სადღაცა ყველგან იყო რელიგიები. ურელიგიოდ არც ერთი სული არ და დარჩა ეს ინფოპაკეტებში ისეთ ბიოსისტემაში მოვედით, რომ ამ ბიოსისტემაში არის ის ინფოპაკეტი, რომ რელიგია და ეგრეგერები და მთავრობები და ეგრე მთავრობაშიც ეგრეგერებია. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ როცა არ მინდა რომ მე ჩემ სულზე, ჩემს ანგელოზებზე რაღაცა ეგრეგერება ან ამასულება ან ანონახება იპლატა უნდა რაღაცა მე ვაცხადებ, რომ მე ჩემი სული, ჩემ არც ანგელები, არხანგელები, ქერუბიმები, სერაფიმები, ჩემი იგივე იესო, იგივე რა ქვია, ჩემი ისა და ზაპრეშაιο და ადამიანს შეუძლია განაცხადოს ნება გამოთქვას, რომ ჩემი ია, ჩემი სული, ჩემი კოპია, ჩემი ანგელოზი, ჩემი ნასტავნიკი, ჩემი კურატორი განთავისუფლებულია ეგრეგერიანული სისტემებისაგან, ავი სულებისაგან, ავი ძალებისაგან, როგორც მე ვარ განთავისუფლებული ეგრეგერიანული სისტემებისაგან, ისეა განთავის ჩემი ანგელოზები, ქერუბიმები, სერაფიმები ეგრეგერიანული სისტემებისაგან ზაპრეშაιο. ყველა ავებს, ეგრეგერებს, ავ ანონახებს, აი მებს, ამებს, დესტრუქციებს, ნეგატივებს, ომებს, ჯარებს, რა ქვია, ბლოკირავებას და ნეგატივობას ჩემზე და ჩემს სულზე, ვიშიაზე, ანგელებზე, არხანგელებზე. და არის ასე და ჩემს ენერგოინფორმაციულ კანალ ანგელოზების ვიშიას ენერგო სულის დუშის კურატორების ნასტავნიკების ენერგოინფორმაციული კანალ становится ულტრაფიოლეტოვი ფილტრები. ადამიანს რომ დაუშვათ არ მინდა ეხლა მე რომ ჩემი ანგელოზები, არხანგელები, ქერუბიმები, სერაფიმები, ჩემი სული, ჩემი ვიშიაია დაჩაგრონ მაგალითად ამ მასულებმა და ამა იმეებმა, ხო, არ მინდა ეგრეგერიანმა სისტემებმა დაჩაგრონ დაუშვათ ჩემი რა ქვია, ანგელოზი ან ჩემი კურატორი ან ჩემი ნასტავნიკი ან ჩემი ხრანიწელი, ხო, ასე ვთქვათ, ხო? და მე მინდა რომ ეხლა ადრე ყველა სული სადღაცა ყველგან იყო რელიგიები. ურელიგიოდ არც ერთი სული არ და დარჩა ეს ინფოპაკეტებში ისეთ ბიოსისტემაში მოვედით, რომ ამ ბიოსისტემაში არის ის ინფოპაკეტი, რომ რელიგია და ეგრეგერები და მთავრობები და ეგრე მთავრობაშიც ეგრეგერებია. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ როცა არ მინდა რომ მე ჩემ სულზე, ჩემს ანგელოზებზე რაღაცა ეგრეგერება ან ამასულება ან ანონახება იპლატა უნდა რაღაცა მე ვაცხადებ, რომ მე ჩემი სული, ჩემ არც ანგელები, არხანგელები, ქერუბიმები, სერაფიმები, ჩემი იგივე იესო, იგივე რა ქვია, ჩემი ისა და ზაპრეშაιο და ადამიანს შეუძლია განაცხადოს ნება გამოთქვას, რომ ჩემი ია, ჩემი სული, ჩემი კოპია, ჩემი ანგელოზი, ჩემი ნასტავნიკი, ჩემი კურატორი განთავისუფლებულია ეგრეგერიანული სისტემებისაგან, ავი სულებისაგან, ავი ძალებისაგან, როგორც მე ვარ განთავისუფლებული ეგრეგერიანული სისტემებისაგან, ისეა განთავის ჩემი ანგელოზები, ქერუბიმები, სერაფიმები ეგრეგერიანული სისტემებისაგან ზაპრეშაιο. ყველა ავებს, ეგრეგერებს, ავ ანონახებს, აი მებს, ამებს, დესტრუქციებს, ნეგატივებს, ომებს, ჯარებს, რა ქვია, ბლოკირავებას და ნეგატივობას ჩემზე და ჩემს სულზე, ვიშიაზე, ანგელებზე, არხანგელებზე. და არის ასე და ჩემს ენერგოინფორმაციული ანგელოზების არ ვიშიას ენერგო სულის დუშის კურატორების ნასწავლიკები ენერგოინფორმაციული ულტრაფიოლეტოვი ფილტრები. ადამიანს რომ დავუშვათ არ მინდა ეხლა.